რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა რკინიგზის ახალი ხაზის მშენებლობის დაწყებისადმი მიცურულ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. ახალი სარკინიგზო ხაზი უფრო მასშტაბური პროექტის შემადგენელი ნაწილია, რომლის მიზანიც ციმბირის მასშტაბით სარკინიგზო ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციაა. რუსეთის ლიდერის თქმით, ეს პროექტი ადგილობრივ წარმოებას განვითარების ახალ შესაძლებლობას მისცემს ნაწარმის მოცულობის საერთო ბრუნვის ზრდის თვალსაზრისით. ახალი სამშენებლო პროექტის დაწყება სექტემბერში ჩანიშნული არჩევნების ფონზე ქვეყანაში ჟურნალისტებისა და ადამიანის უფლებათა დამცველი აქტივისტების მიმართ მზარდ ზეწოლას ემთხვევა. ამ ახალი გვირაბის მშენებლობის დაწყებით ჩვენი ერთ-ერთი საკვანძო რკინიგზის ხაზის დატვირთვა საგრძნობლად გაიზრდება. ეს მეწარმეებისთვის ახალ შესაძლებლობებს შექმნის. აღმოსავლეთ რეგიონებში გაიზრდება პროდუქციის ბრუნვაც. ეს რუსეთის ფედერაციის მთელი ტერიტორიის მასშტაბით გაზრდის ტრანსპორტის მოქნილობასაც.